მოიმ ღერდა ტეხური ურაი და ვარადას უჯალეში დეკემბრის მზეს ბოლოს ხივს პარავდა ხვიჩა ბაბუ იმ ზამთარს ვენახს ვეღარ ბარავდა ალბათ გრძნობდა რომ იყო მისთვის ბოლო კალანდა თუთა ბაბო მაგრობდა ცრემს თავშალში მალავდა გადმოიღო სკივრიდან საქორწინო კაბა და უთხრა ბაბუს ბიჭო თოლიგე შენი მსგავსი სად არის ბიჭო ისე მიყვარდი მზე ჭაბუკი სად არის ბედნიერი ვიყავი მრევლში შენი მხილველი შენგან ნამბორევ ხაც მევკოცნედი პირველი მოიმღერდა ტეხური ურაი და ვარადას ბებიას და ბაბუას სიყვარულის ბალადას წუთისოფლად ვინ არის მუდამ გაუჭირველი მოკვდომია ბაბუას თურმე ცოლი პირველი თურმე ეკარხმევია ყმაწულს განუშვენია მასზე ბაბუ სიტყვები ერთხელ არ დასცდენია 60 წლის მანძილზე ეგოთ ერთი ჭილობი იყო თუთა ბებოსთან ბაბუსიამ ტკმილობით მოიმღერდა ტეხური ხურაი და ვარადას ბებიას და ბაბუას სიყვარულის ბალადას დილით ახსრულებულა ვეღარ უკალანდია ჯალაბმა და სოფელმან ბაბუ შეიცხადია თვალი კიდე ბებიას იდგა გაქვავებული სიტყვა დაუცდენელი თითქოს გავებული დამი მარტო ხელა და უცებ დასდა ჩივი არეკუთვნის შენს ბაბუს შვილო ჩემგან ტირილი ჩემს მკლავებში დალია სული გულქვა როდივარ მაგრამ ბოლო სიტყვები ეს თქვა ეკა მოვდივარ მოიმღერდა ტეხური ურაი და ვარადას ბებიას და ბაბუას ვერ შემდგარი ბალადა.